მოგესალმებით მორიგ წარს ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ მაქსით სოლო შოუდაუნს. ასევე არ გავიწყდეთ გამოწერა ვიდეოს დალაიქება. უკვე მყავს 14 გამომწერი, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით და როგორც შეამჩნიეთ, უკვე ვიყიდე ახალი მაქსის სკინი, GT Maxi, 29 ჯერ მიყიდა, დიდი არაფერი, მაგრამ მე ძალიან მომწონს, ამიტომაც სოლო შოუდაუნს ვითამაშებთ დღეს და უკვე მატჩიდან დაგებრუნდებით. შემოვედით შემდეგ ხელში, აქ როზა არის, აა მომკლავს ეხა. არა, სად გადავრჩი და სად გადამირჩა? 109 HP. ცოტა სენსორი მიჭედავს და არ შემიჩნიოთ, ახალ ტელეფონს ვიყიდი და იქიდან გავაგრძელებ ვიდეოს გადაღებას და ვის ურაშავ, რომ ურაშავ. კარგად გადავრჩი, დავალდოთ. წავიდა, წავიდა, ორივეს მოკვლა შეგვიძლია. ძალიან ცუდი. შეიძლება კიდევ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოიწეროთ არხი და რავი, გააქტიუროთ ზარაფხანა კი, რათა არ გამოტოვოთ სხვადასხვა ტიპის ვიდეოები და კიდევ ბრაულ პასაც ვიყიდი. შემდეგი მატჩიდან დაგებრუნდებით. შემოვედი შემდეგი მატჩი. აქეთ ნიტაა. ერთ ფორქი ვწავ. არა. კაი რა, კაი რა. სულ რატო ვკვდები? ჯერჯერობით მაქსით თამაში არ ვიცი. ნელ-ნელა დავამუღამებ და უფრო კარგ მატჩებს შემოგთავაზებ თამაშებს, ანუ მოდი დღეისათვის ვთამაშობთ და უკვე თამაშიდან დაბრუნდებით. დავბრუნდი მეგობრებო და როგორც ხედავთ, მკლავს ბროკი, მაგრამ ვერ მივართვი. ეს ბოლო ხელია დღეისათვის. უკვე ხუთი ბრაულერი დავრჩით. დიდი არაფერი, 12 რანკში ვთამაშობთ მე მგონი და ადვილად მოვიგებთ ამ ხელს. მედია პირველ ადგილს მაინც დავდებ. ოპა, ენერჯი დრინკი. არა, ჯეკი. არა, მოვიგებთ ამ ჯეკის, ვსო. ეგიც ესე, ესეც ასე. და ახლა უნდა ვიპოვოთ შემდეგი ბრაულერი. მინდარი უნდა გავანადგუროთ, ოპა, უკვე ცამ ფორქი ვიღე. ძალიან კარგია, პლუს ენერჯი დრინკი, სუპერიც და ეს ხელი ჩვენია. ენერჯი დრინკი აღარ მაქვს და თავისით მოიკლა თავი პოკომ. და ესეც პირველი ადგილი დღეისათვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყეთ არხის გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და შემდეგ შეხვდებით მომდევნო ვიდეოში. აბა ჰე და აბა ჰო. Peace.